მოძრაობის კოდი მარახე. აი, როდესაც W-ს დავაჭერ ამ დროს, ანუ ანუ X-ის X-ზე გიწერია, Z-ზე უნდა X გეწეროს ეს. კოორდინატი. W-ს რო დააჭერ, Z-ზე უნდა წაიყვანო. ანუ დაინახეთ მას რას ვამბობ, აი აქ თუ დავკვირდებით, ნახეთ როგორ არის. ჩემი ხმა გესმის? კი, მას. ხო, გეუბნები რაღაცა, script-ში შედი. აი, მე-16 ხაზზე ხო გიწერია translate-ი? დიახ. მანდ გიწერია X-ზე, speed-ი W გიწერია X-ზე. უნდა გეწეროს Z-ზე. ანუ მარჯვნივ მაგას მას დაინახეთ. იმიტომ რომ აი აქ არის author, ანუ X-ი რო იყოს ასე პირდაპირ ან Z-ი, ეს არის შემოსატრიალებელი. თვითონ პერსონაჟს აქვს ისა? არეული ისა? ხო, მაგას ვამბობ. ეს Blender-დან შემოიტანე, Blender-ში უნდა გაასწორო მაშინ, აქ ვერ გაასწორებ მაგას. Blender-ში უნდა გავასწორო და Blender-ში შეგვასწრებს იქნება ისი გადმოვა? ხო, Blender-ში რო გაასწორებ მაგას, მე გადმოიტანე და აქაც სწორად იქნება. მაგრამ თვითონ ის ხო არ არის, რა ქვია, ერთი წამით. empty game object-ი ხო არ გაქვს. პერსონაჟი რო წავშალდეს ობიექტი, script-ი წაიშლება? Wizard-ი ჩამოშალე ერთ წამს. აი, მარცხნი პატარა ის ხო აქვს Wizard, სადაც აწერია, ხო? აბა ეგ მონიშნე. ეგ პირველივე შვილი რაც არის, ეგ მონიშნე. პირველივე. აი, რატო აქ ამას rotation-ი? რა აქვს მას? Rotation-ი აქვს -99 აქვს rotation-ზე მარჯვნივ. გაუნულე ყველაფერი scale-ის გარდა მარჯვნივ transform-ში. აუ, მას რა ფორმა მიიღო, ახლა 90-ზე უნდა იყოს, -90. ეს ამოყირავებულია ისე? ხო და ჯობია რომ თლიანი ის ობიექტი ამოაყირავო, ეგ კი არა. გააკეთე ნულზე გადაიყვანე. ეგეც პოზიციებიც გადაიყვანე, აი ზევით რაღაც უცნაური რიცხვები უწერია და ეგენიც ნულზე გადაიყვანე. მას ეს კამერასთან რო ყოფილიყო, იმიტომ ქენიას. ნული. ეხლა ქვევით ის მონიშნე, აბა რაც არის, hips რო წერია. მარცხნივ წეღან რაც ქონდა მონიშნული, მაგის შვილი მონიშნე, ეხლა ქვევითა რაც არის, hips რო აწერია. მაგის ქვევით, კი, ამასაც უნდა გაუნულო ყველაფერი. ანუ ერთხელ ჩაცკაპუნებით შეგიძლია არ არის აუცილებელი ის დრაგი გააკეთო, ერთხელ ჩააცკაპუნე მან და ნული ჩაწერე პირდაპირ. იქაც ეგრე, კი. Z-ზეც? კი. ეხლა ის monk მონიშნე. ამასაც იგივე. თვითონ Wizard-ისაც ხო? არა, Wizard-ს არა. ერთი წამით ეხა ის რა ქვია, hips-ში რაც არის შვილად, ეგენიც ხო არ არის რამე შეტრიალებული ან რაღაც. აი spine და რაღაცეები. კი. მაგრამ შეიძლება ეგენი უნდა იყოს კიდეც, არ ვიცი. კაი, ერთი წამით ამოიტანე აბა მაღლა თვითონ Wizard-ი, რომ მთლიანად გამოჩნდეს. პრინციპში ხან ნორმალურად დგას, რავი. მაგრამ ის მაინც არასწორად აქვს. Inside rotation-ია. კაი, შეეშვი მაგას, შეეშვი.
იყოს. მას ესე იგი ბლენდერში გავას. ხო, ჯობია ბლენდერში გაასწორო კი. მაინც არასწორად აქვს. კაი, გათიშე, შეგვიძლია გათიშო. გაბრიელი შემოვიდა. გაბრიელ შენ ხო არ გქონდა რამე კითხვა? გავიდა. მას ბლენდერში როგორ გავასწორო? არ ვიცი რა, მე ვნახავ და იქნებ რამე ტუტორიალი ვნახო. ან შენ მოძებნე შენი ტუტორიალი. შეიძლება თავიდანვე არასწორად არის აწყობილი, არ ვიცი. ზუსტად როგორ სწორდება, არ ვიცი. ვნახავ მე და შენც ნახე და რაღაცას ვიზამთ. გაბრიელ, შენი ხო არ ისმის, მიკროფონი გაქვს გათიშული. ახლა ისმის. კი, ახლა ისმის. ჭედავ და არ ირთვებოდ. ნუ. კაი. ხო არ ქონდა რამე კითხვა? დავალებასთან დაკავშირებით მაგალითად. მას მე ვერ მოვასწარი გაკეთება, არ მეცალა. კაი. ჩანს ხო? იო. ნორმალურად ჩანს, ცუდი ხარისხით ხო არ არის? არა, ცოტა დაბალი ხარისხით არის, ადრე უფრო კარგად ჩნდა ხო. წამი თავიდან გავაზიარებ. ახლა? ახლა კარგად. მოკლედ დავალება იყო, რომ ამ სხვა პერსონაჟს, მეორე პერსონაჟს ქონოდა თავის სკრიპტი, სადაც ცოცხალ ექნებოდა და იმ ბულეტს რო გავარტყამდით, ტყვიას, მაგაზე დაკლებოდა. ახალი სკრიპტი შევქმნათ სკრიპტების ფოლდერში. აუს მარჯვენა ღილაკი create C# script. მოდი ახლა ჩემთან BIMO ქვია, BIMO scripts დავარქვევ. თქვენთან თუ გააქვთ უკვე ამ მეორე პერსონაჟის სკრიპტი, შეგიძლიათ ეგ გამოიყენოთ. ანუ აქვს უკვე შექმნილი მას სუსანო. სხვა პერსონაჟის, ხო? ია, ხო, სუსანო ყავს შექმნილი. კაი. ამ სხვა პერსონაჟის სკრიპტში, BIMO სკრიპტში შევქმნათ ამის სიცოცხლე public float health. ნუ ჯერჯერობით ის იქნება, რა ქვია.
ვიზუალურად ვერ დავინახავთ, მაგრამ მე გავაკეთებთ მაგასაც. მას მე ერორებს მიიღებს რა ერორებს? Unity-ში. რაღაცა ისინი გაკლია კოდშიო და კოდი არ დამიწერია. გაზიარე მაჩვენება. ახლა ამ school script-ში წერდი, ხო? წაშალე ეს if. If-ი წაშალე და გასწორდება. და save რო წაშლიდა. მარტო იქ თუ უკვე ეს ხაზი. მარტო if, მარტო. ეხლა ზევით მე რაც დავწერე წეღან, ეგ გიწერია და გამოიყენებ მაგას. ეს რო და არა, იმას რატო შლი იმ ფრჩხილს. Update არ წაშალო. If-ი თქო რა, if-ი რაც ეწერა, ხო წაშალდობსო? მეტი აღარაფერი აღარ უნდა. შეედავს. Всё, დაასეივე და всё გასწორდება. აი, შეგიძლია გათიშო გაზიარება. კიდე მიჩვენებს. ეს რაღაც სხვა სკრიპტი არის, Cube-ის next სკრიპტი და აქ ზევეთი ეს მიწერა. Okay. მოგეთ ამ სკრიპტში დავწერეთ ეს health-ი შევქმნით, float ტიპის ვსვადით. ეხლა ამასაც დავწეროთ void-ი. void damage იყოს ამაზეც. და ზევით აფრჩხილში float damage amount-ი გავუკეთოთ ამასაც. ზუსტად იგივენაირად შეგვიძლია რა. და აქ ჩავწეროთ, რომ health გამოვაკლდეს damage amount-ი. ეხლა ჩვენ იმ bullets რო ვისროდით. მას კოდი მანას collider ჯერ არა აქვს, ხო? ხო. გასაუდი? მას ვერ გავიგე void damage ანუ ფუნქცია არის, რომელსაც აი აქ რო გავაკეთეთ, რა ქვია, JavaScript-ში. აი, ზუსტად აქ გვიწერია void damage, ზუსტად იგივენაირად. ფუნქცია არის, რომელსაც damage აი ასე მიწერია მას. If collision game object name Naruto helped -1 მას if helped ანუ თუ იქნება 0 ამ შემთხვევაში destroy game object. გასაგებია, მაგრამ ეგრე მე ყველგან უნდა ჩაწერო და ჯობია რომ ერთი ფუნქცია გქონდეს და ამ ფუნქციას გამოიძახებ მე. ჩაწერე ესე. მას ერთი სკრიპტიდან მეორეში გამოიძახებთ. კი, მაგას ვისწავლეთ. ეს აი გესწავლო ეს if-ი. არა, ეგ if-ი დაგჭირდება, მაგ-if-ის დაწერა მეც მომიწევს. დაგჭირდება ეგ if-ი. უბრალოდ health -1 თუ რაც გიწერია, ეგ წაშალე. ცალკე შექმენი void damage და მან ჩაწერე health -1-ის მაგივრად წერთ უბრალოდ სიტყვას. და ეს სიტყვა
გამოძახების დროს მიუთითებ რამდენი იყოს. თუ ერთი გინდა რომ დააგდეს, ერთს მიუთითებ, თუ ორი გინდა რომ დააგდეს, ორს მიუთითებ და ეგრე. უბრალოდ აქ წერს სიტყვებით. ამას გამოკლებული ეს და ის სიტყვები არის რიცხვები სინამდვილეში. ცვლადებს ხომ აგიტო უქმნით. health-იც რიცხვი არის ან ციფრია, damage amount-იც რიცხვია ან ციფრია, როცა მიუთითებ. ხო და რა ქვია ამას ჩვენ ბულეტზე არ მიგვიბია კოლაიდერი ჯერ ხო და მოდი მივაბათ ანახეს სკრიპტი 2 წუთით ასე მინუსი რატო აქვს აქ უნდა გამოაკლდეს. მინუსი რატო გქონდა? იქ health -1 მიწერიაო, რო თქვი. იმიტომ ერთი გამოაკლდეს. მაგრამ მინუს ან ტოლიას მე რო არ არის და ტოლიას აქეთ რო არის, მაგიტომ დამაინტერესა. ესე იწერება მინუსი. ხო ეგრე გეწერა -1 შენს. ტოლობა გეწერა ჯერ და მერე მინუსი? ხო. არასწორია ეგ ჩანაწერი. ეგ რანაირად მუშაობდა მერე. არ გეწერა ეგრე. გეწერა მინუსი და ტოლობა. არ მეწერებოდა მას მაშინ. გაგიერორებდა, პირიქით რო წერებოდა. დიახ. დავწერება. ეხლა არ არის აუცილებელი ჯერ დასეირება, unit-ში გადავიდეთ. prefab-ი მოვნიშნოთ ბულეთის, prefab-ის ფოლდერში ხო გვაქვს ბულეთის prefab. და მარჯვნივ add component-ით მივაბათ. ჩემსაც რახან ესეთი ის აქვს. რა ქვია, ფორმა. დაკლაკნილი. ხელები, ფეხები ისე აშვერილი აქვს. მოდი polygon collider-ს მივაბავ. რომ თვითონ სხეულზე დაედოს რა. რო შეამოწმო როგორ დაედო ეს კოლაიდერი, შეგიძლია რომ prefab-ზე ორჯერ სწრაფად დააჭირო და შეგიყვანს შიგნით. არ მიება ხა? არა მირჩევი. Polygon collider. ჩემსაც box collider-ი აქვს მივმული. იყოც დატოვე მაშინ. თუ მივმული გაქვს უკვე. უბრალოდ რო არ დაეჯახოს ეს ვიზუალური დაჯახება რო არ მოხდეს რა. თქვათ იმას რო არ შეეხოს ჩვენ players JX. შეგვიძლია რომ ის ტრიგერი გავხადოთ და ანუ ვიზუალურად დაჯახება ვერ დავინახავთ. უბრალოდ მე იმას რო შეეხება მაგას სხვა პერსონაჟი რომ მოხდება, მაგას გავარკვევთ სკრიპტიდან. ანუ ის ტრიგერი მოვნიშნოთ რა და ტრიგერზე გავაკეთოთ. ის ტრიგერს რომ მოვნიშნოთ ამის კოლაიდერზე, გაივლის ახლა ეს ობიექტი ყველაფერში. უბრალოდ ახლა შეხება მაინც ხომ მოხდება და შეხებაზე გავაკრობთ ხოლმე ეგრევე და ვერც მიხვდები რომ არ ეჯახება ან რაღაც ეგეთი. ნუ გავა, მაგრამ კოლაიდერის მაინც იმუშავებს, შეხებით მაინც ეხება. კი. ზუსტად. კაი, ის box collider-საც აქვს ეგ. ხო, ყველა კოლაიდერს აქვს ის ტრიგერი და ჩაურთე მან. დიახ, ჩაურთე. ეხლა შეგვიძლია გამოვიდეთ აქედან, აი ანუ ახლა ნარუტოს არც გამოზრავებს მას, ხო? არა. ეხლა მარცხნივ აი ბულეთიდან შეგვიძლია გამოვიდეთ, ბექხილაკი აქვს და გამოვა იმ prefab-იდან. გადავიდეთ script-ში, ისევ დავბრუნდეთ და მიდი. როგორ? მას ჩემი წინ მიდის მას რო ხვდები და გადის სუსანოში. ხო, გავა ჯერ. ვაგრძელებთ ჩაწერას. აქ ჩავწეროთ ახლა on trigger enter 2D. on trigger enter 2D, იმიტომ რომ ის trigger collider-ი ხო ჩაურთეთ წეღარ.
ტრიგერ კოლაიდერი აქვს და on trigger enter-ი მიხვდება მაგ ტრიგერ კოლაიდერიანი ანუ ობიექტის. on collision აღარ არის უკვე, იმიტომ არა. რომ ტრიგერი ჩავშევით ახლა on trigger იქნება. კი, მართალი ხარ. if-ით შევამოწმოთ collision. ანუ ეს void-ი წავშალო მას, ხო, private void-ი რომ on collision. დატოვე, მე შეიძლება დაგჭირდეს რაღაცაში. ცალკე ჩაწერე on trigger enter-ი. მაგის გარეთ. collision წერტილი game object წერტილი მას ადრე ახსენით მას, აღარ მახსოვს ეს private რას ნიშნავს. private ნიშნავს აქ ამ სკრიპტში არის ეს ფუნქცია და სხვა სკრიპტიდან ვერ დაუკავშირდები ამ ფუნქციას. ანუ private სიტყვა ხო გეუბნება რა? დიახ, მივხვდი. public-ზე თუ დააყენებ, მე ყველგან ჩანს, უკვე სხვაებიც ხედავენ. collision წერტილი game object წერტილი შეგვიძლია რომ name-ით შევამოწმოთ, იმიტომ რომ ნახე ან bullet tag-ი შევქმნათ და მაგით შევამოწმოთ. ნახე როგორ არის. ეს bullet ფინები, კლონები რო იქმნება, ყველას ეგრე ქვია რა. მოიცა? ნახე? ყველა ობიექტს იდენტური სახელი აქვს. bullet fin ფრჩხილებში კლონ. ან prefabs რაც ქვია და ფრჩხილებში კლონ. ყველას ერთი და იგივე ქვია. ხო და შეგვიძლია ეგრე შევამოწმოთ, შეგვიძლია tag-ი შევქმნათ. როგორ გავაკეთოთ? სახელით შევამოწმოთ მას. კაი. name-ი დავწეროთ აქ. უდრის თუ არა ბჭყალები მერე და სახელში ვწერთ თვითონ prefabs რაც ქვია, აი ამას. შეგვიძლია მოვაკოპიროთ აქედან სახელი, ზუსტად როგორც ქვია. ჩავაფეისტოთ და ფრჩხილებში კლონ. წეგან ხო ნახეთ, რომ ყველას ქვია კლონი, როცა სცენაში იქმნებიან. თქვენთან prefabs რაც ქვია, ეგ სახელი ჩაწერეთ და ფრჩხილებში კლონი. აჰა, ესე იგი რაც ქვია მას, prefab-ში shurikens და მერე ფრჩხილებში კლონ. კლონი დიდი სითი. აი მე როგორც მიწერი. აქაც ასე აწერს. ჩემს. ანუ კლონს ვაკეთებს. ხო. და ეს თუ ქვია, ანუ იმ ობიექტს რომელიც შეეხო on trigger enter რომ მოხდა იმის trigger collider-ი შეეხო ამის collider-ს. მაგრამ უთხრათ რომ damage გააკეთოს. damage 1. 1 რო დააკლდეს. აქ რო 1-ს მიუთითებ ამ 1-იანს წამოიღებს და აი აქ ფრჩხილებში რაც გიწერია შენ damage amount float-ი რაც არის, damage amount-ი იქნება 1 სტოლი. შესაბამისად აქ health გამოაკლებს 1-ს. health-ი რამდენიც იქნება? 3. ანუ მანდ ეგ void-ი გამოვიძახეთ damage-ი? კი. და მიუთითეთ damage amount-ი რამდენი ყოფილიყო. აქ თუ 3-ს ჩაწერ, 3-ს გამოაკლებს, თუ 1-ს ჩაწერ, 1-ს გამოაკლებს, თუ 100-ს ჩაწერ, 100-ს გამოაკლებს. კი ბატონო. დავასეივოთ ხა? მას სიცოცხლე არ უნდა შეგვექნა რამდენი სუდრის. ეს ხო public-ი არის და unit-ში მიუთითებთ. ხო და თან ის არა ქვია, მოდი სანამ unit-ში გავტესტავთ, ბარემ აქ ჩაუწეროთ, რომ მივხვდეთ, რომ ქრება რა. აი damage-ში გადავამოწმოთ health-ი. health-ი თუ ნაკლებიან ტოლი გამოვიდა 0-ზე, მაშინ აქ გავუკეთოთ destroy. destroy game object. და ანუ ყოველი გამოკლებისას აქ ხო გამოკლებს ხოლმე health გამოკლებს damage amounts. გამოკლების მერე შეამოწმებს health-ი გაუტოლდა თუ არა 0-ს, ან ნაკლები აღმოჩნდა თუ არა 0-ზე და გააქრობს. ამ ობიექტს რის სკრიპტშიც ვართ.
ჩემ შემთხვევაში ბიმოს. ანუ damage-ს რო ვიზარხდები, რაც არის შიგნით უკვე ყველაფერი აქტიური რა. კი. აქ რო გამოძახებული აქვს damage-ი, შიგნით ყველაფერს შეასრულებს, რაც გიწერია. ზევიდან ქვევით რა, ზევიდან ქვევით ხო გითხულობს კომპიუტერი. ჯერ ამას გააკეთებს, health გამოაკლებს. ერთი რახან მივუთითეთ ჩვენ აქ damage-ში ერთს გამოაკლებს და შეამოწევს ხო არ გაუტოლდა 0-ს ან ნაკლები აღმოჩნდა 0-ზე. და მე ამას გააკეთებს თუ ეს ჭეშმარიტი აღმოჩნდება if-ის ზედაპირობა. გაწერეთ? enter 2 დის ქვეშ მწვანე ხაზს მის. აქ ისმევს მწვანე ხაზს. კი. აბა გააზიარი. მას შემთან error-ს აფერებს. არასწორად გიწერია და მაგითო enter-ი გიწერია პატარა ეთი. სამი წერია enter-ი. არა, შენ არ გეუბნები. ხო. არ მე გიგერიც პატარა ტ გიწერია. არ შემოგთავაზა ამას რო წერდი? არა. ეტყობა თავიდანვე არასწორად დაიწყე ჩაწერა და მაგითო. ო, ახლა გავხსნა. ეგარი. მას ჩემის ნახეთ ბარემას და შენსაც რა ჭირს? მას მე-13 ხაზზე მიგდებს აქ error-ს. გამოტოვება გაქვს მინუსსა და ტოლობას შორის. და ინტი არის ასევე. აი საჩვენებს. ინტია health-ი შენთან. ზევით ადი და ინტი float-ზე გადააკეთე. მას ანუ float-ი რას ნიშნავს? ინტში ხო ინახება მთელი რიცხვები. float-ში ინახება მთელი რიცხვებიც და წილადებიც. და ქვევით იმიტომ გიწითლებდა რომ float damage amount-ი არის და int-ს float-ს ვერ გამოაკლებ. ან ორივე float-ი უნდა იყოს, ან ორივე int-ი უნდა იყოს. მეორე ვარიანტი გქონდა რომ ის damage amount-ი გადაგეკეთებინა int-ზე. ის health-ი დაგეტოვებინა int-ზე და damage amount-იც int-ი გაყოფილიყო. მაგრამ ეხლა ორივე float-ია და იმუშავებს. on trigger enter-ი ხო, დანარჩენი სწორად გიწერია, კაი. ეხლა გადავიდეთ unit-ში. და მას შურიკენსაც ხომ უნდა მივცეთ damage. შურიკენს რა damage-ი? უნდა გავაკროთ შურიკენი, მე გავაკეთოთ ეგ. შეხებაზე უნდა გავაკროთ, მაგრამ ის რა ქვია, ბიმოს ეხა მივაბა მე ამ სკრიპტს. იმიტომ რომ არ მაქვს მიბმული. თუ არ გაქვთ მიბმული, მიაბით იმ მეორე პერსონაჟს. და ჩაუწერეთ რამდენი კონდეს health-ი აქ მარჯვნივ გამოჩნდება. თქვათ ამას 3 კონდეს. ამას არ მიება? ხო. მას ორივეს ცალ-ცალკე მივაბათ, ხო? ერთდროულად შეგიძლია წესით ორივეს ერთდროულად უმონიშნავ. კაი, ამასაც 3 კონდეს. ნახოთ აბა რას ისმის. ხო. გააკრო. ოღონდ არ თვითონ ის ბულეთი არ ქრება. მაგრამ შეხებაზე 3 შეხება უნდა, 3 ჩაუწერე მე სიცოცხლე და მაგით. 3-ჯერ რომ მოვარტყა მქრება. შეამოწმეთ აბა. თანაც ხრება მას. ნიკოლს შენთან? რა მას ვერ გავიგე. ქრება შეამოწმე ესროლე და მოარტყი იმას სუსანოს. ხო. ან რამდენი აქვს სიცოცხლე ჩაუწერე? მარჯვნივ სკრიპტზე. სუსანოს ჩაუწერე სიცოცხლე 7 აქვს. ხო. მიდი ახლა 7-ჯერ რომ მოარტყა, უნდა გააკრეს წესით. შურიკენთან არაფერი არ მექნია მას. კი, გააკრო. გააკრო? ოკეი.
ეხლა შურიკენიც გავაქროთ, ანუ თვითონ ტყვია. ოღონდ ტყვია აი ყოველ მოხვედრაზე გავაქროთ რა. დავბრუნდეთ სკრიპტში აქ. და აი აქ damage-ის ზევით ან ქვევით არ აქვს მნიშვნელობა, ჩავწეროთ destroy collision game object. collision game object, კი მართალი ხარ. collision game object არის ის სხვა ობიექტი, ხო, რომელიც ეჯახება. და ჩვენ ხო BIMO script-ში ვართ, BIMO-ს ეჯახება ბულეთი. ამიტომ ბულეთს გააქრობს. აბა შევამოწმოთ. მუშაობს. მას კოდი მონახტავად destroy ორი წუთით. მას cancellation token ასე მიჩვენებს უნდა. ჩაწერე, როგორც წერია. destroy ჭხილებში collision წერტილი game object. ჩვენთანაც ხრივობს. ახლა მას დავწერე. მას თამაში რო ვიწყებ გეგები გაწითლდა. რა გაწითლდა? მას არ ვიცი, აი გავაზიარებ, რაცა თამაში რო ვიწყებ ეგრე ხდება ისა ეგრე. ეს წითელია, გასულ თეთრდება. თუ თეთრდება. აი ეხლა ეს ას. აი რასენგანი რო დამეცა ახლა და play again-ში გოს ადიდეს, მე მგონი კამერა არის უდაოდ. არა. Scale-ი გაქვს ძალიან გაზრდილი ალბათ. არა კამერა game-ში გაქვს scale-ი, მიზუმებული გაქვს. game-ში გადადი? სადაც? game-ში, აი სცენა და game-ი ხო არის? აი 4-ზე გაქვს scale-ი. დიახ. Okay, შეგვიძლია გათიშო. მას რამე წიგნი არის ესე ქართული სიშახზე? ქართული არ ვიცი. მას მე შევხვდა ადრე ქართული სიყო წერილი HTML-ის და JavaScript-ის მას. არ ვიცი. არ გამიგია. და კარგი იქნება მას. დაგეხმარება. კაი. ახლა მოდი გადავიდეთ, ანუ რა თამაშს უნდა გავუკეთებინა რა, ამ პროექტს ხო დავარქვით 2D space shooter-ი. აქ რაღაცები ვისწავლეთ, კიდე ბევრ რაღაცას ვისწავლით იმ space shooter-ის გაკეთების დროს. ახალი სცენა შევქმნათ. სცენების folder-ში გადადით. აქვე ამ პროექტში ვიმუშაოთ რა. მარჯვენა ღილაკი create scene და დავარქვით space shooter ერქოს. დავარქვით მას space shooter და გადადით მაგ სცენაში. როგორ?
ისე იგივე მას. ისევ იგივე რას ნიშნავს? ანუ რაც ამ პროექტს ქვია ისევ იგივე სახელი. როგორ? ანუ რაც ამას დავარქვით მას თავიდან იუნიტში. ხო, Space პროექტს shooter ხო რაც და ქვია, პროექტს. შესაბამისი სახელი, იმიტომ რომ ეგ თამაში უნდა გავაკეთოთ, Space Shooter-ი. დიახ. კაი, ახლა მე გამოგიგზავნით იმას. Spaceship-ების ფოტოებს, ისე რომ პატარა ანიმაციებიც აქვს და მაგას გამოვიყენებთ. მოიცა აქ ჩავაგდებ notes and resources რო არის, მათ ჩავაგდებ Discord-ში. ჩამოტვირთოთ მას თუ არ ვიცი მას არ ვიცი როგორ უნდა გავაკეთო. ხო, გახსენი და ჩამოტვირთე. მარჯვნივ ზევით აქვს save image. დიახ. Spaceships change. დიახ, მას ჩამოვიდეთ. რო ჩამოიტვირთება. აი სპრაიტებში ჩავამატოთ ეს spaceships. დაუნლოდების ფოლდერიდან გადმოაგდე პირდაპირ იმაში. სპრაიტებში. სად მას? სპრაიტებში, სპრაიტების ფოლდერში ფოტოები სადაც გვაქვს. დიახ, მას მე პერსონაჟები მაქვს დამონტოთ. ხო სპრაიტებთან ერთად ხო? რასთან? ხო სპრაიტებთან ერთად. ხო. დიახ, მას ჩავარ. ოკეი. ეხლა ნახე, ამ ერთ დიდ ფოტოზე ხო პატარ-პატარა ფოტოები არის ამ spaceship-ების. ხო და შეგვიძლია რომ ამოვჭრათ რა. და მე ანიმაციებად ვაქციოთ. და რო ამოვჭრათ, ეხლა ჯერ ეს ერთი ფოტო არის, ეს რო გადააგდო, ესე ჩავარდება. ეს არ გვაწყობს ჩვენ. და ამოჭრა უნდა გავაკეთოთ ესე, რომ მონიშნავთ ამას მარჯვნივ ცოტა ზევით აწერია sprite mode. და single-ზე არის გადაყვანილი. ხო single აწერია თქვენთანაც. აწერია single? კი. Singles რო ჩამოშით, multiple-ზე გადაიყვანეთ. ამითი ეუბნები, რომ ანუ ერთზე მეტი ბევრი ფოტო არის შიგნით და ამოჭრა გინდა რა. მერე შეხვალ sprite editor-ში, აქ ცოტა მაგის მარჯვნიდან უდნავ დაბლა sprite editor-ი აწერია და მაგას დააჭირეთ და მოგთხოვს რომ ეს დასაივდეს ეს multiple-ზე რო გადავიყვანეთ და apply-ს დააჭირეთ და გაიხსნება sprite editor-ი. გაიხსნა? ახლა აქ ხო, აქ შეგვიძლია ახლა slice-ი გავაკეთოთ. ანუ ამოვჭრათ, რომ ცალ-ცალკე ფოტოებად იყვნენ ესენი რა. Slice რო დააჭერთ ზევით მარცხნივ აწერია. ავტომატურად ცოტა fresh frame-ებით, მე როგორ თქვა მას ფოტოს გადანაცვლებით მე ანიმაციას გაკეთდება, ხო? როგორც pixel art-ებში არის თქვა. ხო. Slice რო დავაჭერთ, აქ ავტომატურზე არის დაყენებული და ავტომატურად ცუდად ჭრის ხოლმე. ამიტომ ავტომატურიდან გადაიყვანეთ grid by cell size-ზე. და აი ნახე 64-64-ზე წერია, ეხლა და მწვანე რაღა იყო, წითელ კვადრატებს ხო ხედავ? ცოტა გაზრდა უნდა ამას რა, მე მგონი 72-72-ზეა. ხო, კარგად, ეგ არის. 72-72 ჩაწერეთ აქ X-ზე და Y-ზე. და ზუსტად ამოჭრის რა. ივას. აი ზუსტად ჩარჩოს შუაში აქცევს იმ visuals და slice დააჭირეთ ქვევით. აი 72-72-ზე ჩაწერეთ, მაგის დაბლა slice აწერია. Slice და всё, ამოიჭრა. აი ეს შეგიძლია ცალკე მონიშნო, ოღონდ არ გადაადგილოთ ეს. ეხლა მარჯვნივ ზევით apply ეწერება, მაგას დააჭირეთ და დაიმახსოვრებს ამოჭრას.
მე შეგვიძლია გავთიშოთ ეს write editor-ი და აი აქ აი ამ ღილაკს რო დააჭერ და გვხვდება ამოჭრილი ფოტოები. დაგხვდათ? აი სახლა გადმოდის. ხო. ჩვეულებრივ ფოტოებად არის რა, ეხლა როგორც ახლა ეს მანამდე გქონდა ეს ფოტოები შემოტანილი, ესენიც ეგეთი ფოტოები არის ახლა. აი ერთს რომ მოკიდო, ჩვეულებრივად გადააგდებს სცენაში. მაგრამ ჩვენ გვინდა ანიმაცია ამისი. იმიტომ რომ აი აქ ისა აქვს რა, engine-ის ეფექტი ჩანს რა აქ, რომ დაფრინავს. ეს გამოვიყენოთ მოლურჯო რო არის იმისთვის, player-ისთვის. 4 ცალი ფოტო ხო არის? ქვევით რო კიდე ის იგივე იმის spaceship-ის 4 ცალი ფოტოა. ეს შეგვიძლია შუთისთვის გამოვიყენოთ, აი წინ ცოტა ეფექტი აქვს რაღაცა რომ ისვრის რა. და enemy-საც ეგრე აქვს. და ბოლო, რავი, ცოტა გადატრიალებული არის და შეგვიძლია სიკვდილზე გამოვიყენოთ ეგ რომ მოკვდება ხოლმე. კაი, მოკლედ ჯერჯერობით გვინდა პირველი 4 ფოტო. მონიშნეთ ესე, პირველს რომ მონიშნავ, მერე shift-ს დააჭირეთ, გეჭიროთ shift-ზე თითი და მერე დააჭირეთ მეოთხეს. და 4-ე მოინიშნება. მოინიშნა? ოკეი. 4-ე ხო მონიშნული არის. ეხლა პირველს მოვკიდოთ ხელი. აი პირველს. drag and drop-ი გააკეთე რა. მოკიდე, დრაგი დაიწყე, გადაიტანე სცენაში და ჩააგდე. და გამოაჩენს რომ new animations არქმევს თავისით. მაგრამ ჩვენ დავარქვათ რა დავარქვათ player rocket animation player fly უბრალოდ ესე ერქოს. ფრენის ანიმაცია იყოს. player fly. ამას დაუძახოთ player-ი. save-ს დააჭირეთ და ობიექტი შეიქმნება. მას მე ეს გადმოვწერე. რატო ვერ გადმოწერე? არის სადაც გადმოვწერე, იქ აღარ მიჩვენეს. თავიდან გადმოწერე მე. რა, რამდენჯერ მევცადე და არ მიჩვენეს გადმოწერილებში და რო ვიწერ მაშინ ჩანს. გაზიარევა. აქ ხო ვინახო. აქ ვინახო ჩამოტვირთებში. დაუნლოდებში იმას ქენი. ხო, შენახულია უკვე. დედისკზე დაუნლოდებში. მე აქ გადავდივარ. აქ არაჩვენეს. გამორთ ერთams ეს. ის ფოლდერი გახსენი შენი კომპიუტერის ფოლდერი, ანუ ყვითელი ფოლდერი როა. დედისკზე გადადი. აქ არის განმოწერილი. არა, web ფაილით გაქვს გადმოწერილი და რატო იწერს ეგრე? ერთამ Discord-ში გადადი. ზევით არა ჭერ იმას download-ს, გახსენი. აი მან download-ი უნდა კონდეს. სამწერტეს დააჭირი, აბა. არა აქვს download-ი? ზევით აქვს download-ის ღილა. სად ზევით, აბა? სულ ზევით. აი. არა, ეგ download-ები არის ამისი. და რითი გადმოიწერე შენ მარჯვენა ღილაკს დააჭირე და save image თუ როგორას დააჭირე? დიახ. აბა დააჭირე. აქედან რო მეჩვენეს. მაუს მარჯვენა ღილაკს დააჭირე. save image as დააჭირე? არა, web-ით იწერს. კაი, გამორთე ერთams ეს რა, რანაირად იწერს, ვერ ხვდები. გამორთ. აბა იმას გადიდებას დააჭირე რა.
ავტვირთავ ცალკე და ას მე რო გადმოვაგზავნო ფაილი და რო ის ფაილი რო გადმოვწიფოს. რა? ჩემ ფაილი რო ჩავაგდო რომელიც ჩამოტვირთე და ვარ მე ჩამოტვირთავს. რა მნიშვნელობა აქვს? ანუ იგივე ფაილი მაქვს ჩაგდებული და ვერ იწერს და რა მნიშვნელობა აქვს? მას იმეილზე რო გამომიგზავნოთ. აი ახლა ავტვირთავ ერთ წამს დამელოდი და ავტვირთავ იმას. WeTransfer-ს. ავტვირთე უკვე. პასეს დავასევიო player fly. კი, save-ს დააჭირე. აი ამ ლინკზე გადადი. და გადმოიწე. პირველად ნახე რომ გადმოწერა არა აქვს. შეიძლება რამე, მაგრამ რატო არ უნდა იწერდეს, ვერ ხვდები. აკირო. ჩაქნა. და? გადმოწერა? ეგ ჩაგდი აბა ეხ. ბიენზე. მარჯვნივ ახლა single-დან გადაიყვანე multiple-ზე. მე sprite editor-ს დააჭირე მარჯვნივ. იქვე აწერია sprite editor მარჯვნივ. იქვე. მარჯვნივ და ოდნავ დაბლა. apply. ცოტა გაწელდა ეს window გაზარდე რომ გამოჩნდეს slice. კუთხეში მოკიდე ან გვერდით. ხო. ზევით მარცხნივ slice დააჭირე ახლა. ავტომატიკიდან გადაიყვანე grid by cell size-ზე. 72 ჩაწერე. 72. და slice დააჭირე დაბლა. ეხლა apply-ს დააჭირე მარჯვნივ მაღლა. არა, იქ იმავე იმაში window-ში, ხო? შეგიძლია გამორთო. ეს sprite editor. ეხლა აი spaceship-ზე ღილაკი რო აქვს, მაგას დააჭირე თვითონ ფოტოზე. აი მარჯვნივ რო ღილაკი აქვს. პირველი 4 ფოტო მონიშნე ახლა, ანუ ჯერ პირველი მონიშნე. Shift-ზე გეჭიროს და არა, მაუს მარჯვენა ღილაკს მოაჭერე. მარცხენა ღილაკი. პირველი ფოტოდან მოგიდე ახლა ხელი და გადააგდე სცენაში. და დაარქვი player fly. რატო გათიშე ის? ფერგავი. პირველი ფოტოდან მოგიდე ახლა. წაშალ კონტროლ-ზეს დააჭირე. მონიშნე რა, კარგად. 4-ვე მონიშნე. პირველი ფოტოდან წაიღე ახლა პირველი მარცხენა ფოტოდან. ჩააგდე. დაარქვი player fly და save-ს დააჭირე. ანიმაციას აგდე. ხო, ანიმაცია უნდა ჩააგდოს, მაგას ვაკეთებთ, კაცო. ხო გეუბნები და გააკეთე, რატო არ აკეთებ, ვერ ხვდები. დაარქვი player fly. და save-ს დააჭირე. So. კაი, დამელოდე ახლა. გავაკეთებთ ყველაფერს. დამელოდე, შეიხედე ჩემ გაზიარებას და გავაკეთებ. ეხლა რა მოხდა ამით? შეიქმნა ისეთი ობიექტი, რომელსაც ანიმაცია აქვს უკვე. ანუ ჩვენ ხო ვისწავლეთ, რომ ერთ ფოტოს როცა აგდებ სცენაში, ხო იქნებოდა game ობიექტი. და ეხლა ერთზე მეტ ფოტოს როცა ჩააგდებ ერთდროულად, ხვდება რომ ანიმაციაა რა, ანუ ის ფოტოს ფრეიმები არის.
და game object-საც ქმნის და თავის ანიმაციასაც უქმნის. აი დამატებით მარჯვნივ მაგალითად კომპონენტი აქვს ამას დამატებით ანიმატორი. Sprite renderer-ი ხო ქონდა ხოლმე ისედაც. ანიმატორიც აქვს ახლა. და ქვევით ფოლდერში თუ დააკვირდით ორი ფაილი შეიქმნა. ერთს ქვია playerfly, რაც ჩვენ დავარქვით. ანიმაციას ეს სამკუთხედი ფორმის როა და მეორე ეს ოთხკუთხედი ფორმა რო აქვს. ეს არის კონტროლერი. კონტროლერი აქვს იმისთვის, რომ აი სხვადასხვა ანიმაციები ერთ კონტროლერში ჰქონდეს გაერთიანებული რა. მე როცა გავაკეთებთ ერთი ანიმაციიდან მეორე ანიმაციაზე გადასვლას, ეგ ორივე ანიმაცია ამას უნდა ჰქონდეს ერთ კონტროლერში. აი ეს კონტროლერიც აქ ჩაგდებული ანიმატორის კომპონენტში. ნახავთ მე უფრო დაწვრილებით მაგას. მოკლედ ეს ორი ანიმაცია შეიქმნა. მოდი თან ისა რა ქვია ფოლდერით შევქმნათ ანიმაციების ასეტების ფოლდერში გააკეთეთ ახალი ფოლდერი animation დავარქვით animations და აი ესენიც ჩავაგდოთ moving platform-ი რო გქონდა და სად არის sprite-ებში არის ეს ორივეც გადააგდეთ animations ფოლდერში playerfly და spaceships კონტროლერი ასრაები გადავაგდოთ playerfly და spaceships კონტროლერი ხო დაერქვა ორი ცალი ფაილი ხო არის ცოტა მომწვანო მას აქ რაღაცა square და ის არის შექმნილი ჩემთან ეგეც იქნება ხო ჩემთან არის moving platform-ი შენ moving platform-ი არ დაარქვი მაშინ და მაგიტო ქვია square იმის ანიმაცია რო გავაკეთეთ რა ქვია პლატფორმის ეგ ჩააგდე რა მას არის გასავში ხო რავი თუ არ გინდა წაშალ მას თვითონ ობიექტის წაშლილი მაქვს და ამიტომ ოკეი და ხა პერსონაჟებიდან ჩავაგდოთ playerfly და spaceships კონტროლერი რო ქვია ხო აი სამკუთხედი ფორმის როა და ოთხკუთხედი ფორმა რო აქვს დიახ animations folder-ში ესე დაალაგებულად რო გქონდეს რა. კარგი, ახლა ამას დაერქვა spaceships 0, ანუ რომელი იქიდანაც ჩავაგდეთ, რომელი ფოტოდანაც წამოვიღეთ, ეგ მაგ ფოტოს სახელი დაერქვა რა. გადავარქვათ ახლა სახელი player დავარქვათ ამას. და თამაში რო ჩავართვოთ, დავინახავთ ანიმაციას წესით. ჩანს ხო თქვენთანაც ის ეფექტები რო აქვს ათე მას ნახავ ხო იმას ნახე ეგ ანიმაცია როგორ მუშაობს ახლა რა მას სპრაიტებში ხედავ მას მონაცვლეობით მიდის მას პირველი მარჯვნივ ხედავ ხო აქ მონაცვლეობით რომ მიდის 0-დან იწყებს და მე 4 ცალი არის მე-3-მდე ჩადის და მე ისევ თავიდან იწყებს ილუპება. აი აქ animation-ში შეგიძლია ნახე. play animation დამატებულია თქვენთან ეს? კი. ხო, players რომ მონიშნავ animation-ში რო გადახვალ აქ play relax რო დააჭერ. აი ესე ილუპება რა. ეს keyframe-ებად ჩავარდა ეს ფოტოები. აი აქ შეგიძლია ამას დააჭირო player sprites და ჩამოიშლება ეს ფოტოები როა ჩაგდებული და განახებს რა. და ეს 4 ცალი ფოტო უდრის მე-3-დან მე-4-მდე. ხო, ანუ ის 4 ფოტო რო ჩავაგდეთ, პირველი ფოტო 0-ზეა, მეორე ფოტო 0-1-ზეა, მე-3 ფოტო 0-2-ზეა, მე-4 ფოტო 0-3-ზე არის. და აქედან იწყებს გადის ამას ისევ ილუპება. გადის ილუპება. აი ხო ეგ როგორ ნავაკონტროლოთ მას? როგორ? ანუ თქვა უფრო ადრე მინდა რომ იყოს როგორ თქვა FPS-ი იქონდეს მას. უფრო სწრაფი რო იყოს? დიახ. სიჩქარის გაზრდა შეგიძლია ვნახავთ მერე. და თუ ეხა FPS-ის გაზრდა გინდა, მაშინ ფოტოები უნდა ჩაამატო. ეხა რა ფოტოებიც გვაქვს მოცემული, მაგას გამოვიყენებთ. მეც ვერ შევცვლით აქ ვერაფერს. თუ სხვანაირი ანიმაცია გინდა, უფრო smooth ანიმაცია თუ გინდა, ფრეიმები უნდა ჩაამატო. აქ unit-ში ვერ გააკეთებ მაგას. ცალკე უნდა გააკეთო.
და მე შემოიტანა. Okay. კაი, პლეიერი დავარქვით ამას. ხო არ გავზარდოთ ცოტა. 2 რო კონდეს სკეილი, ოკეია? არა, ეს ბევრი არის. 1 და 5. 1 და 5 ნორმალურია. სკეილში ჩაუწერეთ 1 და 5-ები. X-ზე და Y-ზე მთავარია, Z-ზე რა უწერია, მნიშვნელობა არ აქვს. და ესეთი რაღაც გავაკეთოთ, რა მოკეთ, ესე გვყავდეს. Z-ზე მნიშვნელობა არ აქვს? არა. მაინც ვერ ხედავ. Z-ზე როლი, ანუ ეგ 3D-შია უკვე, ხო? ხო. მოკეთ, ქვევით დავაყენოთ ცოტა, აი სადღაც აქ რო დაიწყოს, აქედან რო დაიწყოს და ამას შეიძლება ეხა მარჯვნივ მარცხნივ სიარული და სროლა. ნუ მე შეგვიძლია წინ და უკან სიარულს დავამატოთ, ჯერჯერობით მარჯვნივ მარცხნივ სიარულს დავამატოთ მარტო. და მარჯვნივ მარცხნივ სიარულს დავამატებ translate-ის გამოყენებით არა. აქამდე რაც ვისწავლეთ, ცოტა უფრო გავამარტივებთ მაგ კოდს და სხვანაირად ჩავწერთ. ეხლა მაგ სიარულს ჩავწერთ rigid body-ის გამოყენებით. ამიტომ add component-ით მივაბათ ამას rigid body. rigid body 2D. mouse სადაც მივაშორთ იქით რომ გაიხედოს და ის იქით რომ წავიდეს. შეიძლება ეგეც რომ გავაკეთოთ, მარტო W გამოვიყენოთ. ჯერჯერობით უფრო მარტივი თამაში ავაწყოთ და მე შეგვიძლია ეგ ფიჩერებიც დავამატოთ. იმიტომ რომ ეგ ოდნავ რთული გასაკეთებელია იმაზე, ვიდრე ჩვეულებრივი მოძრაობა და ჯერ ადვილი რაღაცები გავაკეთოთ და მე შეგვიძლია კი. rigid body 2D მიაბით. gravity scale-ი გაანულეთ. იმიტომ რომ დაბლა არ ჩავარდეს. და barem modi collider-იც მივაბათ. როგორი collider-ი მოუხდება? box-ი ნორმალური იქნება წესით box collider 2D. უბრალოდ ეგ ხო თლიან ჩარჩოზე მიაბამს. და ჩვენ edit collider-ით შევასწოროთ რაღაცა ესეთი collider-ი გავაკეთოთ. აქ რო კონდეს საკმარისია ეხლა თლად ცხვირზე გაშვერილი რო აქვს თლად მან რო არ კონდეს ოკეია რა. რამეს თუ ესვრიან აქ მოხდება ხოლმე. ან გვერდიდან აქ მოხდება ხოლმე. უკნიდან აქ. ესეთი collider-ი საკმარისია რა. მას collider-ი როგორ შევცვალოთ? edit collider-ს უნდა დააჭირო და მე მწვანე კვადრატები ხო გამოუჩნდება და მაგით შეცვალა. მას სკრიპტი შევქმნათ player მოვიჩავოთ მე ვოიდი და კი, სკრიპტი შევქმნათ. მოძრაობა. სკრიპტი შევქმნათ, კი. სკრიპტების ფოლდერში ახალი სკრიპტი. დავარქვათ player scripts დავარქვე, მოდი. გავხსნათ, ხო? გავხსნათ. მივაბათ თან, ჯერ players დავასეივოთ. ნახეთ რომ მიბმული აქვს ნამდვილად და დაასეივეთ და გავხსნათ ახლა. Visual Studio-დან ეს სკრიპტები შეგიძლია დახუროთ რა, აი BIMO სკრიპტი და რაღაცები ახლა რაც აქვს ჭირდება. მე შეგვიძლია რაღაცები გამოვიყენოთ, დაპაუზების და სცენის შეცვლის სკრიპტები, რაღაცები ხო გვიწერია უკვე და შეგვიძლია აქაც გამოვიყენოთ ეგ. Player script-ი დატოვეთ მარტო და გაიხსნა? იოს. Okay. პირველ რიგში შევქმნათ ახლა ამას სიჩქარე, მითაც უნდა იაროს.
public float speed. და დაუკავშირდეთ rigid body 2D-ს, იმიტომ რომ rigid body 2D-ს გამოყენებით უნდა დაუწეროთ მოძრაობა. აი ამას უნდა დაუკავშირდეთ. მაგას რო დაუკავშირდეთ, უნდა შევქმნათ rigid body 2D ტიპის ცვლადი. public rigid body 2D დავარქვათ RB. შემოკლებით რა, ინიციალები rigid body. R და B. RB. რა ესე ვარქვენ ხოლმე? ასე rigid body 2D რას ნიშნავს? მას public rigid body 2D. rigid body 2D ტიპის ცვლადი არის და შეგვიძლია ეს ამ player-ის rigid body 2D ჩააგდო შიგნით, რომ წვდომა გქონდეს ამის rigid body 2D-ზე, იმიტომ რომ ამით უნდა გავამოძრავოთ. მას კოდი მანახტავდა. ეს RB რას ნიშნავს? სახელი დავარქვი უბრალოდ. თუ გინდა სხვა რაღაცა დაარქვი, მაგრამ ყველაზე მარტივი არის, რომ ესე დაარქვა ინიციალები. RB rigid body. შეგვიძლია player RB დაარქვა, ანუ სხვანაირად, რა როგორც გინდა. ეს არის სახელი, ცვლადის სახელი. რაც ჩვენზე არის, რაც დავარქმევთ. თუ მე რო ვიტყვი ხოლმე RB-ს უნდა ჩავწეროთ მეთქი ან რაღაცა და ვერ მიხვდები, ჯობია რომ RB დაარქვა შენც. მასი ხახა სკრიპტს რა დავასაიბოთ, ეს იქ გვიჩვენებს? იქ იჩვენებს კი. აი დავასაიბოთ თუ გინდა. გადახვალ unit-ში. სკრიპტზე გიჩვენებს ახლა speed-საც და აი RB-ს გამოაჩინეთ. კი. აქ უნდა ჩააგდო ახლა player-ი, ან და player-ის rigid body 2D ჩავარდება რა. აი დაეწერება კიდეც player ფრჩხილებში rigid body 2D. ანუ სკრიპტმა იცის უკვე RB-ში შენ რას გულისხმობ. RB სადაც ჩაწერი, იგულისხმება player-ის rigid body 2D, იმიტომ რომ RB-ში არის ჩაგდებული player-ის rigid body 2D. speed-იც ჩაუწეროთ, მოდი 10 იყოს საცდელად ახლა სატესტოდ და მე თუ რამე შევცვლით. და მოდი კიდე ერთი float-ი შევქმნათ. public float move x ესე დაარქვით და გეტყვით ახლა რისთვის გამოვიყენებთ ამას. ანუ ხო x-ე უნდა იმოძრავოს რამდენი? 10 ჩაუწერე უბრალოდ ახლა არ არის აუცილებელი რომ ახლა ჩაუწერო, მე ეს ჩაუწერ მაგას. move x-ით შექმენით და გეტყვით move x რაში გამოვიყენებთ. ჩვენ ხო x-ზე უნდა გავამოძრავოთ ჰორიზონტალურად. მას x-ზე მოძრაობას აღნიშნავთ ამი? ხო, მოძრაობას ვაღონთ ანუ ღილაკებზე დაჭერის ინფორმაცია შევინახავთ მაგაში რა. მოგეთ აი აქ ნახეთ მარცხნივ ზევით edit რო დააჭერ, მე project settings რო გახსნი. აქ არის input manager-ი. მარცხნივ რო წარწერები. მას როგორ თავიდან მითხარის ამას? edit-ს რო დააჭერ, მე project settings და input manager-ი არის მარცხნივ წარწერები როა. მიაგენი? მას ეს იქნასა დააჭირეთ ის ვერ გავიგე. edit. edit-დან სად მას ეს ვერ გავიგე. project settings. და მარცხნივ input manager-ი. მერე მარჯვნივ x-ის საწერია ამას რო ჩამოშლით. აქ დაგხვდება ღილაკებზე დაჭერის რაღაც კომბინაციებია შექმნილი რა უკვე აქ unit-ში. და შენ შეგიძლია შექმნა ესეთი რაღაცები. აი ჰორიზონტალში არის მაგათად რო ჩამოშლი. D-ზე და A-ზე დაჭერაა და right arrow-ზე და left arrow-ზე. ანუ ეს 4-ვე ღილაკი იმუშავებს რა. D-ზე და right-ზე მარჯვნივ შეგიძლია გაუშვა მერე, A-ზე და left-ზე კიდე მარცხნივ. ანუ ცალსაკე ჩაწერა აღარ მოგიწევს რა. ჩვენ ხო წინაზე ჩავწერეთ რომ აი ხო არ ვაჭერთ D-ს მაგალითად, ხო არ ვაჭერთ A-ს, ხო არ ვაჭერთ W-ს, ხო არ ვაჭერთ S-ს. ხო და მაგის ჩაწერა აღარ მოგიწევს და ერთ სახელწოდებაში არის გაერთიანებული ამ ღილაკებზე დაჭერა რა. და მარტო ამ სახელწოდებას გამოიყენებ სკრიპტში ჰორიზონტალს. მაგას ვნახავთ როგორ გამოვიყენებთ. და აქ ხა როგორ არის გაკეთებული.
positive ბატონში არის right arrow, ანუ მარჯვენა ისარზეც იმუშავებს ეს. Positive ბატონი იმიტომ არის, რომ აი right arrow-ს როგორც კი დააჭერ, ეს ჰორიზონტალი იქცევა დადებით რიცხვად, ერთიანად. ნახავთ მაგას. Negative ბატონში კიდე left-ი არის არჩეული, left arrow. Left arrow-ს რო დააჭერ მარცხენა ისარს, ეს ჰორიზონტალი გადაიქცევა -1-ად, უარყოფით რიცხვად. ანუ მაგ ინფორმაციას გაძლევს უბრალოდ რა, ანუ დაჭერები გაძლევს მე რაღაცა რიცხვს. თქვათ right arrow-ს რო დააჭერ ერთიანს მოგცემს დადებიც, left arrow-ს რო დააჭერ -1-ს მოგცემს. D-ზე და A-ზეც იგივენაირად იმუშავებს, იმიტომ რომ ალტერნატიული positive ბატონი არის D და ალტერნატიული negative ბატონი არის A. ანუ D-ზე დაჭერის დროსაც ერთიანად გადაიქცევა ჰორიზონტალი, მაგ ინფორმაციას მოგცემს, ერთიანს მოგაწვდის და A-ზე რო დააჭერ -1-ს მოგაწვდის. მოგეთ, მაგ ინფორმაციას გაძლევს რა, D-ზე და A-ზე დაჭერა და right arrow-ზე და left arrow-ზე დაჭერა და მაგ ინფორმაციის გამოყენება მე შეგიძლია იმაში, მოძრაობაში. ანუ ხო ვიცით ჩვენ რომ მარჯვნივ მოძრაობა თუ გვინდა პერსონაჟში დადებითი რიცხვები უნდა მიუმატოთ. და მარცხნივ მოძრაობა თუ გვინდა პერსონაჟის უარყოფით რიცხვები უნდა მიუმატოთ და ეგ ინფორმაცია გვაქვს დადებითი რიცხვსაც გვაძლევს ეს და უარყოფით რიცხვსაც გვაძლევს იმის მიხედვით რას ვაჭერთ. და მასე გავუშვებთ ან მარჯვნივ გავუშვებთ D-ზე დაჭერის დროს, ან მარცხნივ გავუშვებთ A-ზე დაჭერის დროს. ეროებზეც იგივენაირად იმუშავებს როგორც თქვი. აქ ახლა არაფრის შეცვლა არ გვინდა, ეს უბრალოდ რო გვენახა და ესეთი ნახე ვერტიკალზე შექმნილი არის. აი W-ზე და S-ზე რო იმუშაოს მაგალითად ზევითქვევით მოძრაობა, ეგეც შექმნილია. აი fire არის მაგალითად, fire-ზე არის, აი mouse 0 არის შენახული. ან mouse მარცხენა ღილაკს რო დააჭერ, მაშინ იმუშავებს რა. და პირდაპირ ამ სიტყვებს უკავშირდები, ანუ ამ სახელებს უკავშირდები და ცალკე ჩაწერა აღარ გიწევს იმისი ღილაკის დაჭერის. და ეგეთი რაღაცები შენ შეგიძლია შექმნა. აი ეგ რაღაც ნებისმიერ რაღაცას დაარქმევ, აქ ნებისმიერ იმას ჩაწერ, რა ქვია, ღილაკს და ეგრე დაუკავშირდები. აი, ახლა გადავიდეთ ჩვენ სკრიპტში და ეგ ინფორმაცია, რასაც მოგცემს, D-ზე დაჭერა, რომ ერთიანს მოგცემს და A-ზე დაჭერა, რომ -1-ს მოგცემს, მაგ ინფორმაციას შევინახავთ MoveX-ში. MoveX-ი ხან 1 იქნება ხოლმე, ხან -1, იმის მიხედვით რას დააჭერ რა. მაგიტო შევქმნით ეს. და მე ამას MoveX გამოვიყენებთ, მე speed-ზე გავამრავლებთ, რომ სწრაფი იყოს და გამოვიყენებთ მოძრაობისთვის. ეხლა void update-ში ან სანამ void update-ში ჩავწერთ, ცალკე void-ი შევქმნათ. void player move, მოდი ესე ერქვას. და შიგნით ჩავწეროთ მოძრაობის კოდი რა მთლიანად. void player move დაწერეთ? წერო ასწორე წუთით. ავწერე მას. void player move. ეხლა შიგნით ჩავწეროთ, რომ MoveX-ი უდრის და ეს MoveX-ი რახან public-ი არის, იქ unit-ის დავინახავთ, როგორ შეიცვლება, ნახავთ მაგას. input წერტილი get axis, აი, შემოგთავაზა. პირდაპირ. ფრჩხილები. ეს get axis უკავშირდება აი ამებს. და მე შენ ბრჭყალებში უნდა მივიდო სახელი. რომელთან გინდა კავშირი, ჩვენ გვინდა ჰორიზონტალთან. ბრჭყალები დაწერეთ და get axis როგორ get axis დიახოს. get axis. horizontal. ბრჭყალებში მივიდეთ horizontal ზუსტად ისე როგორც აქ ქვია. აი დიდი H-ით ქვია აქ და ანუ საკმარისია რომ ამას დაუკავშირდი და აი მთლიანი ინფორმაცია გააქვს რა, D-ზე დაჭერას და A-ზე დაჭერას ხდება. და მაგას შეინახავს MoveX-ში. აი ეს მთლიანი ჩანაწერი იქცევა ერთიანად თუ D-ს დააჭერ. თუ
თუ 100 დააჭერ -1-იანად. თუ არ დააჭერ საერთოდ 0-იანად. და მაგრამ არ ანუ გამოძრავდება. თვითონ unity გთავაზობს ამის, ანუ წაგეწერება აღარ მოგიწევს თვითონ კი, გთავაზობს. აი ამ ერთ ხაზში გაქვს ეგ ინფორმაცია უკვე რა. D-ზე დაჭერის და A-ზე და დაჭერის. გაჩავთე თამაში რატო აღარ მოქმედებს რა. ჯერ არაფერი არ იმუშავებს, კაცო. დავასრულოთ, ნუჩქარობ. არ დაგვისრულებია ჩანაწერი. ეხლა რო გავტესტოთ ეს Movix-ი როგორ მუშაობს, ანუ D-ზე დაჭერის დროს როგორ იცვლება, ან A-ზე დაჭერის დროს როგორ იცვლება. Player movie გამოვიძახოთ update-ში. Void-ი. და წერტი მძიმე. ჯერ გამოძრავება არ იმუშავებს, უბრალოდ იმუშავებს Movix-ის ცვლილება. Movix უნდა შევხედოთ ეხლა როგორ იცვლება. გამოვიძახეთ და ასეივეთ და აი ხა unit-ში რო ჩავრთავთ ამას. როგორც თქვი, ჯერ მოძრაობა არ იმუშავებს, მაგრამ ნახეთ, დააკვირდით აქ Movix, შეხედეთ ჩემ გაზერეულს სანამ თქვენთან გატესტავთ. ხო არის 0. ეხლა როგორც კი D-ს დავაჭერ, 1 გახდება. ხედავ? D-ზე დავაჭერ და 1 როგორ გახდება. მას თავიდან მას ამას წერდი აი აქ ის მოიდალდეიჩი და აღარ მოგწეყოლა. შეხედეთ ჩემ გაზიარებულს. ნახე? ხო წერია Movix-ი 0-ია. ხედავ? ეხლა D-ს დავაჭერ და 1 გახდება. ეხლა აუშვებ და ისევ 0 გახდება. ეხლა 100 დავაჭერ, -1 გახდება. აუშვებ ისევ 0 გახდება. ოღონდ როგორც ხედავ, აი non-tel რაღაცეებსაც გადის რა, ეგრევე 1 და ეგრევე -1 კი არ ხდება. რაღაცა აქსელერაციასავით აქვს რა, აი მანქანა როგორც ანუ მე რო შევედი ახლა მას edit-დან project setting-ებში, ისე input manager-ში და horizontal-ში ჩავწერო ვთქვათ დისმაგივრად W-ზე იზავს, ხო? კი. W-ს რო დააჭერ, მაშინ გახდება 1. ეს თამაში ეს როგორ მოვნიშნოთ ობიექტ. ანუ რომ ნახ მაგის. თამაშო ჩართავ ეს ხომ მონიშნული გაქვს პლეიერი. მანამდე უნდა მოვნიშნო. მერე შეგიძლია. და მარჯვნივ ჩამოსკოლე უბრალოდ player script-ი დაბლა აქვს. და გატესტე რა, D-ზე დააჭირე. 1 სტოლი გახდება, ოღონდ როგორც თქვი, და როგორც ხედავთ, non-tel რაღაცებსაც გადის რა, 0-დან ეგრევე 1 არ ხდება. ანუ გადახტომას არ აკეთებს. აქსელერაციასავით აქვს რა, მაქსიმალურ იმას value-ს ეგრევე არ უტოლდება. non-tel 0-დან იწყებს, 0-დან მაგას ერთად კოორდინატები ხოლმე შეიცვალოს. როგორ? მაგასთან ერთად კოორდინატები ხოლმე შეიცვალოს 0-დან 1-მდე. კოორდინატი არ ქვია ამას, value-ს იცვლის უბრალოდ 0-დან 1-მდე რაღაც რიცხვების მნიშვნელობას იღებს. non-teli 1, non-teli 2, non-teli 3 და ეგრე მიდის 1-მდე. მაქსიმალური აქვს 1. A-ზე დაჭერის დროს -non-teli 1. გჭირდება მას, ისთვის გჭირდება მაგას ვერ ხვდები. იმისთვის გჭირდება რომ მარჯვნივ გაუშვათ ან მარცხნივ გაუშვათ. ეს ინფორმაცია რახან გვაქვს დადებითი რიცხვი და უარყოფითი რიცხვი. დადებითი რიცხვით გაუშვებთ მარჯვნივ, უარყოფითი რიცხვით გაუშვებთ მარცხნივ. აღარ მოგიწევს რომ აი ერთგან რო speed-ი გვეწერა, მეორეგან -speed-ი და ცვლიდით რაღაცეებს, მაგის ჩაწერა აღარ მოგიწევს. გეწერება მარტო speed-ი. ეს speed-ი გექნება გამრავლებული MoveX-ზე. და MoveX-ი იმის მიხედვით იცვლება, ხან -1 ხდება, ხან 1 ხდება, გააჩნია რა საჭერ. თუ D-ს დააჭერ, 1 გახდება და speed-ზე რო გამრავლდება, წავა მარჯვნივ, დადებითით. თუ A-ს დააჭერ, -1 გახდება, -1 გამრავლდება speed-ზე, speed-ი გამინუსდება, წავა მარცხნივ. ჩავწერთ მაგას, ჯერჯერობით არ ჩაგვიწერია და ცოტა უნდა მოითმინო, რომ ჩავწეროთ. დასამოდი გაბრიელ? არაფერი გამოვასწორა. ხო. იცვლება თქვენთანაც? Movix-ი. კი, მას. კაი, ახლა ჩავწეროთ მოძრაობა, რამაც უნდა გამომოძრაოს. RB, rigid body-ით ხომ უნდა გავამოძრაოთ? RB წერტილი
და წერტილით ხო უკავშირდები ზოგადად rigid body 2D-ში რაღაც ქვეკომპონენტებს, აი ეგ რასაც ვხედავთ მაგეებს, მაგრამ ამათ გარდა ძალიან ბევრი რაღაც აქვს კიდე ჩაშენებული რა. ცვლადი იქნება თუ ფუნქცია იქნება თუ რა იქნება. და ერთ-ერთი არის velocity. რაც აჩქარებას აკეთებს. ესე ვწერთ, RB velocity. მაგარი სახელები ქვია თავს. რა? მაგარი სახელები ქვია ამ C#-ში velocity მას. ხო. unit-ში ქვია ესე. RB წერტილი velocity უდრის. ეს velocity თვითონ vector 2 არის. აი აქაც რომ მიიტანო mouse cursor-ი გიწერს რა, vector 2 არის. და ამოძრავებს ობიექტებს, ანუ velocity შეგვიძლია ობიექტი გაამოძრავო და vector 2-ში ხო ორი რაღაც აქვს მისათეთებელი, x-ი და y-ი. და გააჩნია რომელში მიუთითებ რა. თუ x-ზე მიუთითებ, x-ზე გამოძრავდება, თუ y-ზე მიუთითებ, y გამოძრავდება. და ჩვენ უნდა გავუტოვოთ ახალ vector 2-ს, ჩვენ vector 2-ს, სადაც ჩვენ მიუთითებთ სად გამოძრავდეს, რა შეეცვალოს x-ი თუ y-ი. და ჩვენ ხო x-ი გვინდა რომ შეეცვალოს. ამიტომ აქ ჩავწეროთ რომ speed-ი გამრავლებული move x-ზე. ძიმე, ეს არის x-ის ნაწილი. ანუ აქ იდეაში რაღაცა რიცხვი უნდა ჩაუწერო რა, როგორც translate-ს უწერდი, translate-ს ხო ჩაუწერეთ თავიდან რაღაცა რიცხვი. და მე speed-ზე გადავაკეთეთ ეგ. ანუ ეგ რიცხვი შევინახეთ speed-ში და speed-ი ჩაუწერეთ translate-ს. ზუსტად ეგრე წერ აქაც რა, speed-ს წერთ, speed-ი ხო რაღაც რიცხვი არის. აქ ანუ რიცხვი ჩაიწერება. და ეს რახან x-ზე წერია, x-ზე გამოძრავებს და y-ზე კიდე ჩვენ ხო არ გვინდა ეხა y-ზე რო იმოძრავოს რა, ზევით-ქვევით, ჯერჯერობით და მერე თუ რამე დავამატებთ. და რო არაფერი შეიცვალოს y-ზე, უნდა ჩაწერო RB წერტილი velocity წერტილი y და წერტი მძიმე. ეს არის y-ის ნაწილი. რაც ნიშნავს, რომ გავლენას არ იქონიებს y-ზე რა, რა y-იც აქვს, იგივე დარჩება. არ გამოძრავებს საერთოდ y-ზე. მას გავლენას იქონიებს z-ზე, ხო? x-ზე. z-ი არა აქვს ამას საერთოდ, vector 2 არის. ორი value უნდა მიუთითო. x-ი და y-ი. წეღამ თქვი. speed-ი მრავლდება move x-ზე, რაც ნიშნავს, რომ წარმოიდგინე ხა რა ხდება. move x-ი ხო გავარკვიეთ როგორც მუშაობს. d-ზე თუ აჭერ ერთი სტოლი ხო ხდება? აი თქვათ d-ზე დააჭირე. ხო? ერთი სტოლი გახდა. წარმოიდგინე რომ აქ move x-ის ნაცვლად კომპიუტერი ჩაწერს ერთიანს. ხო ხვდები ამას? როგორც იზამს? კი იმას. ხო. აი თქვათ ერთიანი ჩაწერა. იმიტომ რომ d-ზე აჭერ. მერე speed-ი ხო ჩვენ მითითებული გვაქვს 10-იანად. 10-იანია შიგნით შენახული. ანუ speed-ის ნაცვლად ჩაწერს 10-იანს. რა გამოვა 10-იანი გამრავლდება 1-ზე და ხო იქნება 10. დადებითი 10-იანი. ანუ წარმოიდგინე რომ აი აქ x-ის ნაწილში, აი ამ vector 2-ს, velocity-ს უწერია 10-იანი. რაც ნიშნავს რომ აი ამის x-ზე ეს velocity წამოა და ამის position-ის x-ზე 10-ს მიუმატებს რა. და ხო ვიცით რომ 10-ს გამოძრავებს ეგ არის velocity. კი. გამოძრავებს მარჯვნივ. რახან დადებითი 10-იანებს მიუმატებს, ხო? მას ეს რომ დავასეიო და ჩავშთო თამაში გამოძრავდება? კი. ეხლა ამახსნევინე ერთი წამი, დამელოდე რა, როცა გიხსნი მომისმინე. ეხლა მეორე შემთხვევა რო განვიხილოთ, მარცხნივ სიარულის. თქვათ დააჭირე 100, ხო? 100 რო დააჭერ, მოვიქს რისი ტოლი გახდება? -1. წარმოვიდგინოთ, რომ აქ ჩაწერა -1, ხო? speed-ი ხო ისევ 10 არის. 10 გამრავლდა -1-ზე, რა გამოვიდა? -10, ხო? წარმოიდგინე, რომ აქ წერია -10. წავა მარცხნივ. წავა მარცხნივ, იმიტომ რომ -10-ებს მიუმატებს აქ x-ზე და წავა -ებში. ეგ არის. ოკეი. გატესტეთ, აბა წეს თუ იმუშაოს. მას მე ერთი რაღაც დავამოყავია აქ მას. რა? მას ამას განსხვავება ის არის იმ ტრანსფორმისგან, რომ აქ უკვე აჩქარება აქვს ობიექტს. კი. ეგ ვთქვი, რომ ეს ეგრევე ერთიანს არ უტოლდება რა. 0-დან მიდის 0.1, 0.2, 0.3 და ეგრე მუშაობს. და ეს რა ქვია, შესაბამისად. ეს როგორ შევჩერდოთ, აი ვთქვათ, -2 რო იყოს, ანუ ყველაზე დაბალი და ყველაზე მაღალი 2. რაზე იძახი ვერ ხვდები? -2 და 2 რა შუაშია?
ანუ როდესაც ჩვენ თამაში ვაჭერთ ეს ხვადის მოვიექსი ერთამდე. კი. და აი 2-მდე რო ავიდეს. 2-მდე ვერავა, ეგ ინფორმაციას გაძლევს 0-დან 1-მდე ადის. მაქსიმალური value აქვს 1 ვთქვი ეგეც. 2-მდე ვერავა. მერე შენ უფრო დიდ რიცხვზე შეგვიძლია გაამრავლო. როგორც ჩვენ სპიდზე ხო ამრავლებთ მაგას. თუ უფრო სწრაფი მოგინდება რომ იყოს პერსონაჟი, პლეიერი სპიდ ჩაწერ უფრო მეტს და უფრო დიდ რიცხვზე გამრავლდება მერე ეს მოვიქსი. ეხლა ხო ისე მუშაობს რომ როგორც კი დს დააჭირე შენ, აი წამის მიასეთში 0.1 ხო გახდა, მერე 0.2 გახდა, მერე 0.3 და ეგრე 1-მდე, ხო? ანუ 1-ზე როცა ადის, მაშინ აქვს მაქსიმალური სიჩქარე, იმიტომ რომ 10-ზე მრავლდება ის 1 და 10 აქვს. მაგრამ მანამდე ხო არ აქვს 10. მანამდე აქვს 10 გამრავლებული, თქვათ 0.1-ზე, 0.2-ზე, მერე 0.3-ზე, ეგრე და ეგრე მიდის 10-მდე რა. მაგით აქვს ეგ აჩქარება. და გაჩერებითაც ეგრე ჩერდება რა, აი რო აუშვებ 0-ზეც ეგრე ჩამოდის. აი აქ ხო ეტყობა 100 რო დააჭერ -1-ზე გადადის, მაგრამ რო აუშვებ მერე 0-ზე გადმოდის უკან. აჩქარება უკვე შეეტყობოდა მას, როდესაც იქ 2-ზე ავიდოდა თქვათ. რატო შეეტყობოდა? ვერ ვიგებ, ანუ უფრო სწრაფი იქნებოდა უბრალოდ, თორე იგივე აჩქარება ექნებოდა. მას ის რას ამბობ, სად 0-დან 1-მდე რო ადიხარ, ანუ ნელ-ნელა. ანუ ეგრე კი. მაგას ამბობ, ნელ-ნელა უფრო ასწრაფდება და მაგას ამბობ. ხო, ეგრე კი. მაგისთვის მე სხვა რაღაც გაკეთება მოგიწევს და ესე მარტივად ვერ გააკეთებ მაგას. ოკეი, მუშაობს ხო მარჯვნივ მარცხნივ? დიახ. კი, მას. ოკეი. რო ანუ რო დავაჭერ და მე რო ავშვებ რილაქს, ესე ცოტა ხანი კიდე მიდის და კი. უნდა იყოს. იმიტომ აკეთებს მაგას, რომ ეგ ვთქვი წეღან. ანუ დ-ზე რო აჭერ 1-ზე ხო ადის და მე რო აუშვებ 0-ზე ჩამოდის, ისე ჩამოდის რა 0.9, 0.8, 0.7 ეგრე ჩამოდის. ჩამოსვლამდე ანუ ბევრჯერ ამრავლებს 10-ზე. ხო. და თუ გინდა საერთოდ რომ ესეთი მოძრაობა არ იყოს, ესეთ გასრიალება რა და შენელება და აჩქარება. შეგიძლია რომ აი getx-ის დაუწერო row, აი აქ, getx-ის rows თუ ჩაწერ. ნახე? მაშინ პირდაპირ 1-ზე. პირდაპირ 1-ზე გადახტება, კი, და პირდაპირ 0-ზე გადმოხტება, მე რო აუშვებ. ნახე? მაგრამ რახან spaceship-ი არის? მე მგონი უხდება უფრო ის rows გარეშე, ხო? დიახ. ძალიან მომეწონა ეს კოდი მას. ხო, იდეაში ჯობია რომ ამით გააკეთო ხოლმე მოძრაობა, იმიტომ რომ ჯობია იმ translates. კარგი. ახლა მოდი მეორე ანიმაციაც ჩავამატოთ ამას შუთის რა. და ჩაუწეროთ გასროლის დროს მაგ ანიმაციაზე გადასვლა. ეხლა მეორე ანიმაცია როგორ უნდა შევუქმნათ ამას? სპრაიტებში გადადით ისევ spaceship-ი ფოტო. მაგას მიხდი როგორ უნდა გავაკეთოთ, მაგრამ უბრალოდ რასაც ისვრის ეგ მაგის ანიმაციაც ხო გვინდა? არა, რასაც ისვრის მე ჩავამატებ, ცალკე ობიექტი იქნება ეგ. ჯერ ანიმაციაზე გადასვლა გავაკეთოთ. მოკლედ, ოღონდ ერთი რაღაცაა ეხა გასათვალისწინებელი, რომ ამას რო ჩავაგდებთ ამ შემდეგ 4 ფოტოს, ცალკე არ უნდა ჩავაგდოთ. როგორც წეღან ჩაგადავაგდეთ პირდაპირ სცენაში, ეგრე რო გავაკეთოთ, დამოუკიდებელი ობიექტი შეიქმნება, ცალკე ობიექტი რა, ცალკე ანიმაციით და ეგ არ გვაწყობს ჩვენ. გვინდა რომ ეს მეორე ანიმაციაც, შუთის ანიმაცია, ჰქონდეს players. ანუ ჩაემატოს რა, ერთი ანიმაცია ხო აქვს უკვე, player fly. და ეხა player შუთის ანიმაციაც რო ჰქონდეს, ეგ გვინდა რა. ამიტომ ეს 4-ვე ფოტო მონიშნეთ, ქვედა 4 ფოტო რო არის, ლურჯი spaceship-ის, player-ის
ისევ პირველიდან უნდა წავიღოთ, ოღონდ ეხლა უგდევთ players. აი მარცხნივ players ხო ხედავთ იერარქიაში. აი ზუსტად მაგ player-თან უნდა მიიტანოთ რა, ნახეთ გავაკეთებ და მე თქვენთან ქენით. აი აქედან მოვკიდებ, წავიღებ და აი ამ player-თან რომ მიიტანთ, ცოტა mouse cursor-ი შეეცვლება, რო აუშვებთ, ჩავარდება შიგნით და მიხვდება რომ შიგნით ჩავარდა და ანიმაციასაც ქმნის. ამას დავარქვათ ახლა player რა გვინდა player shoot, ხო? save. და ახლა ნახე მარტო ეს სამკუთხედი შეიქმნა player shoot. გააკეთეთ აბა თქვენთანაც? იახოს. მარტო სამკუთხედი შეიქმნა. ხო, მარტო სამკუთხედი იმიტომ შეიქმნა, რომ მოდი ესეც გადავაგდოთ იქ animation-ში. ესეც sprite-ებში შეიქმნა და animation-ში გადააგდეთ ეგეც. და მანდ არის ახლა player flights და player shoot-იც. მარტო ეს სამკუთხედი იმიტომ შეიქმნა, რომ ეს ოთხკუთხედი ფორმის ხო თქვი რომ კონტროლერია თქო და ეს აკონტროლებს ყველა ანიმაციას რა. და ის ყველა ანიმაცია კიდე ჯერჯერობით ეს ორი ანიმაცია აქვს ამას. player fly და player shoot და ამ კონტროლერში არის ეს ორივე. ეხლა როგორ უნდა დავინახოთ ეგ და გადასვლები როგორ უნდა გავაკეთოთ მაგ ანიმაციებს შორის, ხო? ნუ სამკუთხედში არის ანიმაციები და ეს ოთხკუთხედი აკონტროლებს რომელი უნდა ჩაირთოს. კი. ეხლა player-ი მონიშნეთ და ანიმატორში გადადეთ. ეს ანიმატორი დამატებულია თქვენთან game-ის გვერდით? თუ არ არის? თუ არ არის, ანიმატორი ანუ ისა თვითონ იმაში player-ში? აი ეს window რა, player-ში არა, აი ამას ვიძახე. scene game და animator. მან და არ არის დამატებული. ხო. თუ არ არის, ახლა დაამატეთ. ნახე, ზევით Windows უნდა დააჭირო. მერე გინდა animation და animator, animator, აი ეს მეორე. ეს ვიცი Blender-ში დასვას. ჩაიმატა ხო? ოკეი. player-ი უნდა ქონდეს მონიშნული, რომ ანიმატორში თავისი ანიმაციები გამოგიჩინოს. ჩანს? კი. გაბრიელ შენთან? მას თუ დააბადავთ იქ exit-იც არის. ხო, თუ აქ zoom in და zoom out შეგიძლია რა, mouse cursor-ი საიდანაც გაქვს, იქით აზუმებს. ხო, exit-იც არის. ეხლა რა ხდება აქ? თავარი ანიმაცია არის ესეთი სტაფილოსფერი, entry-დან გადადის, ანუ ნიშნავს, რომ თამაში რო ირთვება, ეგრევე ამ ანიმაციას აკეთებს. აი ხა თამაში რო ჩავერთო და ანიმატორში გადმოვიდე, აქ დავინახავთ, რომ ამ ანიმაციას ასრულებს რა. ნახე? და რო ილუპება, აქაც ჩანს. ივსება და მე თავიდან ივსება. ნებისმიერს. როგორ? ეს უნდა დავაკავშიროთ player shoot-საც. player shoot-ს უნდა დავაკავშიროთ მართალი ხარ, კი? ეს any state-ი სხვა რაღაცა არის. აი თქვათ any state-ი გამოიყენება ხოლმე, თქვათ თუ პერსონაჟის აი რაღაც პლატფორმას აკეთებ და პერსონაჟის ახტომის ანიმაცია გაქვს რა. და ამ პერსონაჟს აქვს ასევე დგომის ანიმაციაც, სირბილის ანიმაციაც და სხვა ანიმაციებიც. და თუ გინდა რომ ამ ახტომის ანიმაციაზე ყველა სხვა ანიმაციიდან გადაიყვანო ხოლმე, ანუ დგომიდანაც გადავიდეს, ჯამპიდან ისა რანიდანაც გადავიდეს სირბილიდან და სხვა ანიმაციებიდან ამ ჯამპზე. მაშინ გადაიყვან any state-დან და any state ნიშნავს აი ყველა states რა, ანუ ყველა ანიმაციას. და ყველა ანიმაციიდან გადავა იმაზე. ჯამპზე. არა ეხა ჩვენ ეს ორი ანიმაცია გვაქვს. ჯერჯერობით და player fly-დან გადავიყვანთ player shoot-ზე. ეს exit-ი რო არის, exit-ით შეგვიძლია გათიშო, გამოვიყენებთ ამასაც. ეხლა მოდი გადავიყვანოთ. player fly-დან გვინდა player shoot-ზე, ხო? player fly-ზე უნდა დავაჭიროთ mouse მარჯვენა ღილაკს. და გამოჩნდება make transition ეწერება. ამ make transition-ს რო აირჩევთ, mouse-ის კურსორს გაყვება ესეთი თეთრი ხაზი, ის არის. გაჩნდა, ხო? დიახ. და სხვა ანიმაციაზე რომ მიიტან, ეწებებასავით რა, ოღონდ არ რჩება.
და თუ გინდა რომ დარჩეს, მიაწკაპუნეთ იმ ანიმაციაზე. ანუ player shoot-ზე რომ მიაწკაპუნებ, დარჩება. დიახ, დარჩავს. So, ანუ player fly-დან player shoot-ზე გადასვლა გვაქვს. გადაგვყავს. და ეხლა გადავიყვანოთ უკანაც. player fly-ზე. ანუ player shoot-ზე გააკეთეთ ახლა mouse მარჯვენა ღილაკი, make transition და მიაწკაპუნეთ player flies და გადავა უკან. გადავიდა? ეს. ეხლა ნახე ამ transition-ებს რომ მონიშნავ, შეგიძლია ამ transition-ების მონიშნა რა, თეთრი ისრების. აი ლურჯდება რომ მოინიშნება და მარჯვნივ აქვს რაღაცა კომპონენტებისავით რა. სადაც თავიდანვე აქვს ჩართული has exit time. has exit time ნიშნავს რომ ამ გადასვლას რაღაცა დრო აქვს, ანუ გათიშვის დრო. და თავისით ითიშება და გადადის იმ ანიმაციაზე რა. აი ხა თამაში რო ჩავთოთ, გადავა გადმოვა. იმიტომ რომ ორივეზე exit time აქვს. აი ანიმატორშიც რო შევხედოთ, ნახე, ამას აკეთებს, მე გადადის, გადმოდის. ოღონდ რაღაც სწრაფი ანიმაციები არის, სწრაფად აკეთებს. და exit time-შიც ანუ 5 წამში. 5 არ არის ეს, 0.05 არის. ძალიან წამის მიასედებში გადადის, გადმოდის. ხო. აი setting-ებშიც უწერია, 0.25 უწერია აქ exit time-ში და 0.2 წამში გადადის, გადმოდის რა. ეს კიდე სხვა რაღაცა არის, ეს არის transition duration-ი, ანუ დაყოვნება არის transition-ის. კაი, მოკეთ ამებსაც ავხსნით ახლა. კაი, გამორთოთ ახლა. ახლა ჩვენ ხო არ გვინდა რომ ეს თავისით გადადიოდეს ხომ, დამოუკიდებად ახლა როგორც გადადის. ამიტომ აი ჯერ გავაკეთოთ გადასვლა რა, fly-დან shoot-ზე. has exit time-ი გავუთიშოთ, რომ თავისით არ გადავიდეს ხოლმე. და setting-ებს რო ჩამოშლით, transition duration-ზე. თუ არ გადავიდა, აღარც გადმოვა, ხო? როგორ? თუ არ გადავიდა, აღარც გადმოვა. ხო, აღარც გადმოვა. transition duration-ი გაანულეთ აქ 0.25 ნასვლა ჩაწერეთ 0, რომ აი დაყოვნება არ კონდეს გადასვლას რა. ეს არის transition ჩაწერეთ. setting-ები უნდა ჩამოშალოს, setting-ები. transition duration-ში ჩაუწერე 0, 0.25-ის მაგივრად. მას player shot-იდან player fly-ში გადასვლასაც ზუსტად იგივენაირად. გამოვიწოთ. has exit time-ი გათიშე, იმიტომ რომ უკან დაბრუნება, მოიცადე. has exit time-ის დაუტოვოთ აქ, იმიტომ რომ უკან დავაბრუნოთ, ან შუც რო გააკეთებს ხოლმე, უკან თავისით დავაბრუნოთ რა. არ ჯობია? კი, მივხვდი. ხო. დაუტოვეთ has exit time-ი შუთიდან fly-ზე გადასვლას. ანუ შუცი არ ან თავისით არის სოლოს, ანუ ანიმაცია არ გააკეთოს სოლის თავისით და ანუ სოლის შემდეგ თავისით გადავიდეს. თავისით გადავიდეს, კი. რომ კოდიდან აღარ მოგვიწიოს მე ბრძანება, რომ აი გადადიე ხა fly-ზე ისევ. კოდიდან ჩაწერა. ფრენის ანიმაცია რო სულ იყოს. ფრენის ანიმაცია სულ იქნება ისედაც. უბრალოდ shoot-ზე დაჭერის, ღილაკზე დაჭერის დროს გადავიყვან shoot-ზე და დავაბრუნებთ fly-ზე თავისით. ისევ. კი. მას მე აქ ის დამიწერე რაღაცა. asset spaceships nolio თუ რაღაცაო. აი არ ვიცი, ჯერ გავაკეთოთ ახლა რაც ვაკეთებთ. მოკეთ has exit time-ი დავტოვეთ ჩართული. exit time-ში 0.25 რო წერია, აქ ჩაწერეთ 1. 1 რო ჩაწერ, ანუ მთლიანად გააკეთებს იმას ანიმაციას, რამხელაც არის ეს ფოტოები რა, 4 ცალი ფოტო ხო არის? მთლიანად გაივლის მაგ 4-ვე ფოტოს და მერე გაითიშება. 1 თუ ჩაწერთ და transition duration-ში ისევ 0 ჩავწეროთ აქ, რომ ეგრევე გადავიდეს, როგორც კი მთლიანად გაივლის იმ ანიმაციას რა. დიახ. ოკეი. ეხლა როგორ გადავიყვანოთ კოდიდან, fly-დან shoot-ზე. აი აქ გვჭირდება condition-ი. ქვევით ხო ხედავთ conditions რო აწერია. დიახ.
fly-დან shoot-ზე გადასვლაში. Conditions არის პირდაპირ ვთქვათ, რაღაც მდგომარეობა, რამაც უნდა გადაიყვანოს, რამაც უნდა შეასრულოს ეს გადასვლა რა, fly-დან shoot-ზე გადაყვანა. და მაგ გადასვლებს აკეთებ პარამეტრებით, აი მარცხნივ აქვს პარამეტრები ანიმატორს. ანუ ცვლადებივით არის რა, ცვლად შექმნი და მაგ ცვლადს უკავშირდები მერე შეცვლი მაგ ცვლადს და ცვლადი გადაიყვანს. აი აქ პლუსო და აჭერ. აი შეგიძლია თქვათ float-ი შექმნა და თავიდან გქონდეს 0 ის float-ი და მერე თქვათ condition-ში მონიშნავ რომ ეგ float-ი როცა 1-ს უდრის, მაშინ გადავიდეს, მაშინ შესრულდეს ეს გადასვლა და მერე კოდიდან დაუკავშირდები ამ floats და ეტყვი რომ 1 გახდეს და 1 რო გახდება, რომ აქ თუ გიწერია რომ 1 როცა არის, მაშინ შესრულდეს ეს გადასვლა, როგორც კი 1 გახდება, შეასრულებს რა გადასვლას. ანუ მაგისთვის არის ეს პარამეტრები შექმნილი რა, ეს ცვლადები. აი ბულიც არის მაგათად int-იც არის და ტრიგერია კიდე ერთი. ტრიგერით შეგვიძლია ეს გავაკეთოთ ახლა რა. აი ტრიგერი აირჩიეთ, ამ დავატრიგერებთ მოკლედ ამ გადასვლას fly-დან shoot-ზე. ტრიგერი აირჩიეთ და new triggers არქმევს თავისი და ჩვენ დავარქვათ მას მე shoot. სხვა რამის დავამატე. წაშალე მარჯვენა ღილაკს დააჭირე delete. აი წავშვა. თავიდან დავამატე ტრიგერი და shoot დაარქვით. ეხლა ეს ტრიგერი რას აკეთებს რა? ბულივით არის, ანუ ბულს რო ეტყვი რომ true გახდეს, ხო მუდმივად true იქნება. მერე გიწევს რომ უთხრა რომ false გახდეს რა. თორე ერთხელ რო უთხარი რომ true იყო, true დარჩება მუდმივად. თუ მერე კიდე არ შეცვალე და თუ კიდე თუ არ უთხარი რომ false იყოს. და ტრიგერიც ამ შემთხვევაში იგივენაირად მუშაობს როგორც ბული, ოღონდ აი ტრიგერს რო ეტყვი რომ true გახდეს ესე ვთქვათ, true და false არა აქვს ტრიგერს, უბრალოდ ეუნები რომ აი დატრიგერდეს რა, ჩაირთოს. და რო ჩაირთვება, თავისით false-დება რა. ანუ აღარ გიწევს რომ გააფოლსო. იმისთვის რომ მე სხვა ანიმაციაზე გადაიყვანო. ანუ ტრიგერით ერთხელ დაატრიგერებ, გადაიყვან ერთ ანიმაციაზე და მე თუ იქიდან გადაყავს რამე სხვა ანიმაციაზე, exit time-ით გადავა რა თავისით. ბულით რო გაგვეკეთებინა ეს, მოგვიწევდა რომ გაგვეფოლსებინა ის ბული. თორე ისი არ გადავიდოდა რა. და ტრიგერით ეგრევე გადავა. მერე ბულსაც გამოვიყენებთ და უფრო დეტალურად გაიგებთ ბულით როგორ მუშაობს აქ. ეხლა ტრიგერით მონიშნეთ ეს fly-დან shoot-ზე გადასვლა და ქვევით მარჯვნივ condition-ში პლუს დააჭირეთ და ჩაიმატება თავისით shoot. ჩაიმატა? იო. ოკეი, ანუ აი ეს condition-ი shoot როცა მოხდება, აი ეს რო ჩაირთვება, აქაც შეგვიძლია ხელით გატესტო. ეს რო ჩაირთვება, გადავა shoot-ზე. აი შეგვიძლია რომ დაგანახოთ, მოიცა? თამაშ ჩავრთავ. და ეხლა ხო fly-ს აკეთებს მუდმივად. აი ხელით ჩავრთავ ამ shoot-ს, ან დავატრიგერებ რა ხელით. და დაინახავთ რომ გადავა. აი. გადადის და მე თავის გადმოდის. რო ჩერდება მე, ანუ რომ თავდება ანიმაცია. კი, თავის გადადის fly-ზე. მიხვდით ხო როგორ მუშაობს? იო. უბრალოდ ახლა ხელით რასაც ვაკეთებ, ეგ მოგვიწევს რომ კოდიდან ჩავწეროთ, რომ კოდიდან შემოვიდეთ ანიმატორში, დაუკავშირდეთ shoot-ს და უთხრათ რომ ჩაირთოს რა. ოკეი, დაასეივეთ ახლა ეს ყველაფერი. შევიდეთ ახლა script-ში. და აი როგორც rigid body-ს დაუკავშირდით, ეგრე უნდა დაუკავშირდეთ ანიმატორს, player-ის ანიმატორს. ესეც ხო კომპონენტი არის როგორც rigid body 2D. და ზუსტად ეგეთი ცვლადი უნდა შექმნათ აქაც. public animator animation არა ოღონდ. არ შეგეშალოთ. ანიმატორი გვინდა. public animator ამას ვარქმევ ხოლმე მე შემოკლებით anim. ესე.
შეგიძლიათ პატარა ასოებით ანიმატორ დაარქვათ, ან player animator, ან player anim. რავი, მე anims ვარქმევ ხოლმე. შეგიძლიათ anim დაარქვათ თქვენს, შემოკლებით. ჩაწერეთ? იო. ეხლა მოდი ცალკე void-ი შევქმნათ კიდე ერთი. player shoot დავარქვათ მაგას. დაწერეთ void-ი. იო. და აქ ეხლა დაუკავშირეთ anim წერტილი. აი როგორც rigid body 2D ტიპის სვლადი ხო შეგვენი და RB ხო დავარქვით და შიგნით ხო შევინახეთ ის player-ის rigid body. და მე RB რო ვახსენეთ, ეგრევე წვდომა გქონდა rigid body-სთან და მე velocity-ც გამოვიყენეთ. ეხლა anime რო შევქმნით, animator anime რო შევქმნით. ამაში ჩავაგდებთ player-ის animators და anim რო ვახსენეთ ეხლა აქ წერტილი რო დავწეროთ, animator-ის კომპონენტებთან გვექნება წვდომა. და ერთ-ერთი ფუნქცია აქვს ამ anims set trigger-ის, რომელიც შემოდის აქ animator-ში და აი აქ თუ რამე trigger-ი არის, მაგას ცვლის რა. set trigger. ფრჩხილები უნდა ამ set triggers და შიგნით ბჭყალებში უნდა ჩაუწერო trigger-ის სახელი. მე trigger-ს დავარქვი shoot. დიდი S-ით. ამიტომ აქაც ეგრე ჩავწერ. რომ ზუსტად დაუკავშირდეს. თუ სხვანაირად ჩაწერ, აქ ვერ იპოვის. წამოვა და აქ მოძებნის მაგ სახელწოდებით trigger-ს და ვერ იპოვის. anim set trigger shoot. აუწერებს. ეხლა ეს player shoot-ი უნდა გამოვიყენოთ, ხო? რაღაცა ღილაკზე დაჭერის დროს გამოვიყენოთ. მოდი ცალკე კიდე ერთი void-ი შევქმნათ. void player inputs, მოდი ესე დავარქვათ. რო აი რაღაცა ღილაკზე დაჭერების დაწერა რომ მოგვიწევს ცალკე ამ player input-ში გავაერთიანოთ რა, დალაგებულად რო გქონდეს. აი რაღაცის დაჭერის დროს რაღაც გაკეთება თუ მოგვიწევს, როგორც ახლა გვიწევს რომ რაღაც ღილაკს რო დავაჭერთ, shoot-ი გააკეთოს, გაისროლოს. მაგისთვის იყოს ეს void-ი რა. შიგნით ჩავწეროთ if-ი და შევამოწმოთ. აი როგორც წინაზე შევამოწმეთ, input წერტილი get key down. ას get button რისთვის არის? get button არის თუ აი ამას გამოიყენებ, აქ არსებულ იმას. ოღონდ ისეთს რომ აი მარტო ერთ ბატონზე როა რა. აი თქვათ fire 1 შეგვიძლია ჩვენ გამოვიყენოთ. რომელიც მაუსის მარცხენა ღილაკის დაჭერას გულისხმობს და ასევე კონტროლის. შეგვიძლია მაგის გამოყენება. შეგვიძლია ესეც ჩავწეროთ get key down პირდაპირ. და მაგრამ რაზე ვაკეთებთ? მაუსზე ვაკეთებთ? თუ რაზე გავასროლინოთ? Space-ზე ხო არ ვასროლინოთ? იყო space. ხო. Space ჩავწეროთ აქ და keycode space-ი გამოჩნდება. აირჩიეთ. keycode წერტილი space-ი და აქ გამოვიძახოთ player shoot-ი, ხო? ანუ space თუ დავაჭერთ, მაგ დროს გვინდა რომ player shoot-ი გააკეთოს. და ეს player input-ი ახლა უნდა გამოვიძახოთ update-ში, რომ იმუშაოს მუდმივად ამან, რომ შეამოწმოს space-ზე ვაჭერთ თუ არა. და თუ ვაჭერთ, მე player shoot-ს გააკეთებს ხოლმე ერთხელ. player moves ქვევი დაწეროთ player inputs, ხო? ხო.
player inputs ფრჩხილები და წერტილმძიმე. მოგეთ, კიდევ ერთხელ რო გადავუაროთ, რა გავაკეთეთ. void-ი შევქმნით ცალკე player-ში ვთქვია, შიგნით გვიწერია, რომ ანიმატორს დაუკავშირდეს და ის ტრიგერი ჩართოს. მერე ცალკე ფუნქცია გვაქვს კიდე player input, სადაც ვამოწმებთ space-ზე დაჭერას. თუ space-ზე ვაჭერთ, ვიძახებთ player shoots. player shoots-ში გვიწერია, რომ იქ ტრიგერი შეცვალოს და ჩაირთოს ტრიგერი. ანუ რო ანიმაციაზე გადავიდეს რა, სროლის ანიმაციაზე. და player inputs ვიძახებთ update-ში მუდმივად, იმიტომ რომ მუდმივად შეამოწმოს space-ზე დაჭერა. ოკეი, დავასეივოთ ახლა ეს, unit-ში გადავიდეთ და ერთ-ერთი რაც დაგვრჩა, არის რომ anim-ში ჩავაგდოთ player-ის ანიმატორი. players რომ მონიშნავთ margin-ივ script-ზე. გამოჩნდება anim და non-animator ეწერება. წამოვიღოთ player-ი ამაშიც და ჩავაგდოთ. player-ის ანიმატორი ჩავარდება. რაც ნიშნავს, რომ ეცოდინება, რომ anim-ს სადაც გიწერია კოდში, იცის, რომ აი ამ player-ის ანიმატორში უნდა შევიდეს რა. იდეაში აი ამ კომპონენტს უკავშირდება, მაგრამ ეს კომპონენტი კიდე გატანილია ცალკე აი ამ ფანჯარად. თორე ეს და ეს იგივე ეს კომპონენტია რა. ანუ ამას რო უკავშირდები, აი ამაზეც გაქვს წვდომა ამ ანიმატორს, იმიტომ რომ ერთი და იგივეა. უბრალოდ ცალკე არის გატანილი, რომ ეს გადასვლების გაკეთება შეძლო. ოკეი, ჩართოთ აბა თამაში და ვნახოთ space-ზე უნდა გადავიდეს ხოლმე ანიმაციაზე. ეგ არის. მას სხვადასხვა მიმდინარეობისაც ხო შეგვიძლია ანიმაციების გაკეთება. აი, ერთ და მეორეზე რო გადავო და აი მეორეზე კიდე რამეს თუ დავწევით, მესამეზე გადავიდეთ. კი, შეგიძლია. აი მაგით შეგიძლია გააკეთო რაღაც კომბოები, ეთეკის კომბოები მაგალითად. აი სხვადასხვა ეთეკები თუ გაქვს sword ეთეკები. რაღაც ღილაკებს მორიგეობით რო აჭერ, მერე გადაყავს სხვადასხვა ანიმაციებზე რა. აი გამოვიდა. იმუშავა ხო? space ვაჭერ, გადადის ანიმაციაზე. აი აქაც რო დავაკვირდეთ. space-ზე ვაჭერ და გადადის. კაი, ეს თუ მუშაობს, ნიკოლს გავიდა, ინტერნეტი ხوار გაეთიშა. ოკეი. კაი, მაშინ შემდეგისთვის დავალება იყოს კაი, რაღაც იდეა მქონდა, მაგრამ კაი, მოვიფიქრებ და დაგიწერთ იქ რა მოკლედ. გადავწყოთ ზუსტად რა იყოს დავალება და დაგიწერთ Discord-ზე. ეხლა აღარ ვიტყვი. კაი, კითხვა ხო არ გაქვს რამე გაბრიელ? არა, ყველაფერი მუშაობს. აჰა, ჩვენიერი. ოკეი. კაი, დროებით აბა და დავალებას დავწერ. აი, ნახვამდის. ნახვამდის.